Sami Samarto Baneri is Gamuts municipalities, Mers Bodishis Mohta Stoven, შინდისის გმირების, გამზირის, ნაცვლად Banners, the Shed Stomit, that Anilmans Arts, Adam Opposite, Sadamokalaketa, Nats, Ilis Garizian, Bagamoizia. Vinaris Pasukism Gebeli, Dasha, Bullshed Stomazet, the Gegma went to Aramis Gamos, or a Sagit, his Gargovas, Maga, Cochalamazashuli Shedsada. ერთი შეხედვით ამ უცხინარმა ბანერმა კომბინატელების ნაწილი გააღიზიანა. Სამი სამართო აბრაზე, სადაც შინდისის გმირების გამზირი უნდა იყოს დატანილი, შინდისის გმირების გზატკეცილი შემოკლებულად დააწერეს. Აღნიშნულზე პასუხისმგებლობას მოსახლეობის ნაწილი მერია საკისრებს და აცხადებს, რომ შეცდომა დაუყოვნებლი უნდა გამოსწორდეს. Ახალი ბანერი ამოიბიჭდეს და სწორად. Სამი სამართო ბანერზე გაპარულ შეცდომას გმირების შეურაცხყოფა აფასებს ოპოზიცია. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ვასილისა ჯაბახიძე ამის გამო გორის მერისგან საჯარო ბოდიშს ითხოვს. Დღეს აი ამ საქციელით კონსტანტინე თავზარაშვილმა და საერთოდ ქართულმა ოცნებამ, მითუმეტეს გორის მუნიციპალიტეტში კიდევ ერთხელ დაგვიმტკიცა რომ მათთვის გმირების სახელი არ ასოცირდება რაიმე ძვირფასთან. Ძალიან სამწუხაროა, კონსტანტინე თავზარაშვილს ნამუსი რო კონდეს, გამოვიდოდა და ბოდიშს მოიხდიდა. Მომხდარს მწვავე შეფასებას აძლევს შინდისის გზატკეცილისთვის სახელის გადარქმევის ინიციატივის ავტორი თამარ თედლიაშვილი, რომელმაც თავის დროზე კომბინატში მდებარე ამ გზატკეცილისთვის შინდისის გმირების გამზირის სახელის მინიჭება მოითხოვა. Დღეს ამბობს, რომ დაშვებული შეცდომა სამარცხვინოა და მომხდარს გმირების უპატივცემულობად მიიჩნევს. Რაღაცნაირად ჩემი დამსახურება ბჭალებში ის რომ შინდისის რომ გვაქვს გორში შინდისის გმირების გამზირი ეს ძალიან მიამაყებოდა ყოველთვის ხას უსვამდი ხოლმე ამას და რაღაცნაირად ნუ ძალიან მიხაროდა და ეს არის ჩემთვის ძალიან მართლა ძალიან გულსატკენია და მართლა გული გამისკა როდესაც ვნახე რომ აბრები არის შეცდომით არის უხეში შეცდომებით განთავსებული აი ამ ბინებზე და სხვა ობიექტებზე ეს უნდა სასწრაფოდ გამოსწორდეს 2015 წელს თამარ თედლიაშვილის მიმართვა საკრებულოს, რომ ამ ტერიტორიისათვის შინდისის გმირების სახელის უკვდავსაყოფად შინდისის გმირების გამზირი ეწოდებინათ ის დოკუმენტები ადასტურებს, რომელსაც ახლა თავად გვიჩვენებს. 2019 წელს მიღებულ გადაწყვეტილებას კი, რომ ამ ადგილისათვის ნამდვილად შინდისის გმირების გამზირი უნდა დაერქმეთ, ადასტურებენ მაშინდელი საკრებულოს წევრები. ესენია ახალი დროის მართლა უდიდესი გმირები. Რომელთა წინაშე ყველამ ქედი უნდა მოვიხაროთ. Მე არის ძალიან უხერხული, როდესაც იქ გზატკეცილი ფიგურირებს და არა გამზირი, ესეც არის კაზუსი, მე ვიტყვი, იმიტომ რომ ამ გულჩას დაერქვა შინდისის გმირების გამზირი, როგორც მახსოვს, მე მგონი სწორად მახსოვს, ამიტომ მე ვალდებულია, ეს მართლა უხერხული სიტუაციაა, მე ფიქრობ და მოუწოდებ მერიას, რომ არ ვიცი, რომ ვისაც ევალებოდა ამის კონტროლი, უშუალოდ ალბათ ზედამხედველობის სამსახურს და მერია ვალდებულია რომ მოსთხოვოს პასუხი ეს დოკუმენტი საკრებულო მიიღო განკარგულება 2019 წლის 12 აპრილს 97 განკარგულება სადაც შეიცვალა და გზატკეცილის მაგივრად და იყო გამზირი სამწუხარო შეცდომა მოხდა ტექნიკური კომპანია რომელსაც ამას აკეთებდა ამა არ შეცვალა, ანუ ინფორმაცია შეიძლება არ ჰქონდა, არ ვიცი, ვერ გეტყვით და ამიტომ რადგან ადრე გზატკეცილი ეწერა, პირდაპირ გადაიტანეს გზატკეცილი. ბანერებზე გაპარულ შეცდომაზე პასუხისმგებლობას ადგილობრივ ხელისუფლებას აკისრებს მესამე სექტორის ნაწილი. Ადამიანის უფლებათა ცენტრში მიიჩნევენ, რომ ხარვეზით შესრულებული სამუშაოები გორის მერიას თავიდანვე არ უნდა ჩაებარებინა. Ამ შემთხვევაში ამ კონკრეტულ ბანერებთან დაკავშირებით პასუხისგებლობა რა თქმა უნდა პირველ რიგში ეკისრება ადგილობრივ მუნიციპალიტეტს და მერიას ამ შემთხვევაში რადგან ის არის პასუხისმგებელი ქალაქის იერსახეზე მას უნდა შეემოწმებინა და დღესაც უნდა შეამოწმოს და შეცვალოს შესაბამისი ბანერები პირველ რიგში უნდა აღინიშნოს რომ მიუხედავად იმისა რომ ნებართვა იქნა ამაზე გაცემული მიზანშეუწონელი არის კორპუსების დასახელებებზე და ქუჩების ნუმერაციაზე
შესაბამისი სარეკლამო ბანერების დატანა შეიძლებოდა კონკრეტულ კომპანიას სხვა გზით განეხორციელებინა ეს რეკლამა, თუნდაც ასე არ იყოს, აუცილებლად უნდა შეემოწმებინა მერიას, თუ როგორ ხდებოდა, შეცდომით ხდებოდა ამ მისამართების დატანა, თუ სწორად ხდებოდა და შესაბამისად უნდა მიიღო ეს სამუშაოები და ჩაებარებინა. და მხოლოდ და მხოლოდ ის ფაქტი, რომ ხარჯები ამაზე არ გაუწევია მერიას, არათავისუფლებს მას მისთვის დაკისრებული პასუხისმგებლობისაგან. გორის მუნიციპალიტეტის მერის ნაცვლად დღეს განმარტებების გაკეთება ადმინისტრაციის უფროს მოუწია, რადგან საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში გვითხრეს, რომ მერი აღნიშნული საკითხის კომენტირებაზე დროს არ დაკარგავდა. გაპარულ შეცდომაზე პასუხისმგებლობას მერია იმ ტაქსო კომპანიას აკისრებს, რომელმაც ბანერები საკუთარი რეკლამის სანაცვლოდ დაამზადა. ამბობენ, რომ პრობლემის აღმოსაფხვრელად მუშაობა უკვე დაიწყეს და შეცდომას უმოკლეს დროში გამოასწორებენ. ეს მერის დაკვეთით არ მომხდარა ამ ბანერების მონტაჟი. კომპანია მოგმართა, თავის სურვილი გამოთქვა, განთავსებინა დანმისამართების აბრები, ნუ ზეთ პატარად რეკლამით. და თვითონ მერიამ გასცა თანხმობა, თვითონ მოაწყო ეს აბრებიც. შესაბამისად, თუ რამე შეცდომა დაშვებული მასზე, აუცილებლად თვითონ ამავე კომპანიას მოთხოვთ გამოსწორებას. იურიდიული დოკუმენტი არის აღჭურვილი აქტია, ჩვეულებრივი მერის წერილი. უბრალოდ ჩვენ ჩამოუხსნით მათ ბანერებს, თუ კომპანია უარს განაცხადებს. ჩვენი ინფორმაციით, გორის მუნიციპალიტეტის მერიაში საკითხთან დაკავშირებით შეხვედრა ტაქსო კომპანია მაქსიმის წარმომადგენლებთან უკვე ჩატარდა, რომლებსაც დაშვებული შეცდომის უმოკლეს დროში გამოსწორება მკაცრად მოსთხოვეს.